ერთი ყველაზე მიგქონდა რომ ვიდრე გავიზიარეთ და შეხვედრას მე ალბათ ყველაზე განიცდის ძალიან საინტერესო მე უფრო საუბრის დასაწყისი როდესაც ძალიან საინტერესო შეხვედრა იქნება იმედი არის ეს არის საჯარო ლექციების ციკლი ამ შემთხვევაში ჩვენ ვულაპარაკეთ პარლამენტარიზმზე პირველი ვიცე სპიკერი გვეწვია ხალხოსნ თამარჩუგოშვილი ბევრი საინტერესო საკითხები იქნება განხილული არის ღია ფორმატის შეხვედრის და იმედი არის რომ სტუდენტები დასვამენ იმ შეკითხვებს რომელიც აინტერესებთ პარალელურ პარლამენტარიზმს ეს ყველაფერი კეთდება პირველი დემოკრატიული რესპუბლიკის 100 წლის იუბილის პარკლებში ბევრი შეხვედრა ჩატარდა და საინტერესო არის თუ როგორ გამოიტარდა პარლამენტარიზმი ზოგადად ამ პერიოდში. დღევანდელი შეხვედრა თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტის სტუდენტებთან დაგეგმილი ჰქონდა პარლამენტის როლზე საჯარო პოლიტიკაში ამ თემაზე სასაუბროთ, ამ თემებზე ჩვენ საუბრობთ სხვადასხვა უნივერსიტეტის სტუდენტებთან, ჰქონდა რამდენიმე შეხვედრა, მათ შორის ბუნებრივია თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტი და მისი სტუდენტები ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი და საინტერესო აუდიტორია. იმის გათვალისწინებით, რომ ბოლო დღეების განმავლობაში საკმაოდ დაძაბული ვითარება იყო სხვადასხვა თემებთან დაკავშირებით, რომელიც ახალგაზრდებისთვის საინტერესოა, თუ მათთვის იქნება სასურველი და საინტერესო ამ თემებზე საუბარი და ჩვენი პოზიციის მოსმენა, ბუნებრივია, რომ ჩემი მხრიდან მოხარული ვიქნები ჩვენი მოსაზრებები გაუზიარო. ხო, ის რა რეგულაციის თემაა?